მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? მე ძალიან კარგი განწყობით ვარ. მოკლედ ჩემ გუშინდელ ამბებს მოგიყვებით. როგორც გახსოვთ, გუშინ აპუნტამენტო მქონდა ქვესტურაში. მივედი კიდევ აყოლინე 6 საათი მომიწია იქ ყოფნა. საბოლოოდ გამომიშვეს, თეთრი ფურცელი მომწეს, რომელზეც არის ჩემი ფოტოსურათი, ჩემი კოდიჩი ფისკალე, ასევე ჩემი შვილები არიან ჩემთან ერთად მიბმული, რომლის მიხედვითაც 60 სამუშაო დღეში შემიძლია უკვე კონტრაქტის დადება მეგობრებო. ეთოში დამიბარეს განმეორებით პერმისოს გამოსატანად. ძალიან მიხარია. ძალიან. არადა დილით რო ავდექი გუშინ და რო გავდიოდით სახლიდან, ძალიან ისე ვიყავი რა, ვითომ რო არ ნერვიულობდი არაფერზე, მაგრამ როგორც კი ტაქსიში ჩავჯექი, ისეთი ფორიაქი მქონდა. გული ისე ბაგაბუქს გამიდიოდა, რა ვიცი, რამის უთხარი. ტაქსის მიუბრუნდეთ, მეთქი სახში დამამშვიდებელი დავიდგო და ისე წავიდეთ, თქო. მაგრამ გადავიტანე, მოკლედ გადავაგორე გუშინდელი დღე. ეხლა რა მოხდა? რატომ მოგვიწია ამდენი ხანი გაჩერება? ანასტასია რომ არის 17 წლის, ამაზე არ ყვევდნენ, რომ ჩემს საბუთზე უნდა მოებათ თუ ცალკე უნდა დაეწყოთ ანასტასიას საბუთის შედგენა. რადგან 18 წლის უნდა გახდეს, რახან უკვე არის 17-ის, უნდა გქონდეს ცალკე საბუთი, ჩემს საბუთს არ აბავენ. ეხლა ამ წუთას კი დღეს გუშინად გამომატანეს, მანდ ორივე შვილი ჩამიწერეს, მაგრამ ანასტასიას ცალკე უკეთებენ საბუთს. როგორც თქვეს, იქ რო ამბობდნენ, რომ ცალკე კომისიის გავლაც უწევს ანასტასიას დამოუკიდებლად ჩემს გარეშე. ელენეს არაფერი არ უწევს, ელენე ჩახსნილი იქნება კომისიიდან. ცალკე ანაბეჭდები დაადებინეს, ფოტოს გადაუგოს ყველაფერი, როგორც მე. ისევე ანასტასიას. გუშინ განმეორებით დამადებინეს მეც ანაბეჭდი, ოღონდ მარტო საჩვენებელი და ცერათითზე. ძალიან გახარებული ვარ, მოკლედ ემოციებში ვარ. 1-2 საათი მოანდომეს იმას, რომ გაერკვიეთ ანასტასიას ეკუთვნოდა თუ არა ცალკე საბუთის გაკეთება. და ბოლოს როგორც აღმოჩნდა, ცალკე უკეთებენ რა. რახან არის უკვე 17 წლის. მე მკითხეს, როდის გახდა 17-ის, როდის ხდება 18-ის და ამის განხილვაში იყვნენ რა. ძალიან გაგვეწელა დრო, 6 საათი მომიწია მართლა იქ ყოფნა. კიდე მეკითხებოდნენ, რომ სხვა ქვეყანაში ხო არ ხარო, ავსტრიის გარდა კიდე ნამყოფიო, ოღონდ ანაბეჭდი არ გაქვს დადებულიო და რაღაცეები, მეთქი არა თქვა, არ ვარ სხვაგან ნამყოფი თქო. და მოკლედ იტალია მიგიღო და შენი საქმის განხილვასო დაიწყებსო. და ძალიან კმაყოფილი რო ვიყავ, რაღაცა შემატყეს რა, გილოცავთ. მეთქი დიდი მადლობა. ასევე მეგობრებო. ესე იგი ხო 3 თვე არაც უკვე მიტანილი მაქვს ჩემი ჰოსპიტალი და გუშინ მითხრეს რომ ჭირდება ახალი ჰოსპიტალი და მეგობრებო თქვენ ყურადღებით იყავით ამასთან დაკავშირებით, ვინც დააპირებთ ამის გაკეთებას, რომ ჰოსპიტალიტაზე უნდა გქონდეთ ბეჭედი დარტყმული. ამ ჩემ ჰოსპიტალიტას ბეჭედი არ ქონდა დარტყმული, უბრალოდ შევავსებინე, ეს ფორმატი მქონდა მე ჰოსპიტალიტასი ფიქრიასგან გამოტანებული. პირველად როცა ვიყავი ფიქრიასთან გასაუბრებაზე, მაშინ გამომატანა შესავსები ფორმები. და მხოლოდ შევავსებინე და всё, ეგ წარვადგინე და ეხლაო როგორ მითხრა იცი, არ დაგიბრაკავთო.
და დღეს რასაც გატანთ, ანუ ამისთვის კი საკმარისია, მაგრამ პერმესოდისო ჯორნოსთვისო აუცილებელიაო, რომ ბეჭედ დარტყმული ჰოსპიტალი და წარმოადგინოო. ასევე, ანუ ერთ თვეში ჩამინიშნე საპუნტამენტო, უნდა წარმოადგინო ასევე ბავშვების სურათები, პლუს ეს პოსტის კოდი. ბავშვებისთვისაც, ანუ 4 ფოტოსურათი ელენეს, 4 ფოტოსურათი ანის და ორივე სათითაოდ ეს 16 ევროიანი კოდები, პოსტის კოდები. და ეს ჰოსპიტალი და ბეჭედ დარტყმული. ეხლა მე ამ კაცს რომ მიწერო უნდა თავიდან მჭირდება ეს ჰოსპიტალი და თქო. როგორ არ მინდა. კაც დაიღალა უკვე ამ ჩემი პრეტენზიებით. ხანის მინდოდა თან ორი დღის წინ თავის ცოლი მოვიდა ჩემთან, ხოთაშორის ამდენი თვის განმავლობაში პირველად ქირის წასაღებად და ესე მითხრა, რომ ანუ ჩემ ქმარს ვარ ძალიან ხოლმეო და ყველაფერზე მე დამირეკეო და ეს ჰოსპიტალი და რომ აქვს განსახლებელი. ამ ქალს ხო არ მიწერს, რომ ანუ ეს მაგის ქმარი მიწერს და ვფიქრობ, რომ ამ ქალს არ მიწერს და პირდაპირ მის ქმარს მივწერო, რომ ანუ კომუნაში უნდა შევავსოთ ეგ ფორმა და უნდა დავარტყმევინოთ ბეჭედი. იმედია პრობლემები არ შემექმნება ამასთან დაკავშირებით. თუ მივწერო ამ ქალს და ვუთხრა, რომ ანუ შენმა ქმარმა თავიდან უნდა დამიწეროს თქო, ანუ კომუნაში უნდა შევავსოთ თქო ეს ფორმა მაგაზე ვფიქრობ, როგორ მოვიქცე. რაღაცნაირად ისეთნაირად მითხრა, რომ ანუ ჩემი ქმარი ძალიან დაკავებულიაო და ყველაფერზეო, ამის შემდეგო მე დამირეკე ხოლმე და მე მოვალ ხოლმე შენთანო და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ანუ მჭირდება თვითონ ეს მისი მეუღლე რა. და ვფიქრობ, რომ პირდაპირ მას მივწერო ეს. ჯერ არ მიმიწერია. იქამდე ახლა ერთი თვე გვაქვს მაინც და ვფიქრობ, რომ უარი არ უნდა მითხრას, იმიტომ რომ უკვე წარდგენილი მაქვს და ანუ ბეჭედი უნდა დავარტყმინოთ ფაქტიურად რა. ისიც არ ვიცი ახლა, ანუ რამდენ თვიანი, 3 თვიანი მქონდა დაწერილი. და მაქსიმუმ რამდენი ხნიანი შემიძლია რომ დავაწერინო. რომ მე კიდე არ მომიწიოს რა, რომ ანუ კიდე გავაგრძელოთ და თხოვნა რომ არ მომიწიოს რა, ანუ მაქსიმალურად უნდა ვიკითხო რამდენ ხნიანი მოწვევის გაკეთება არის შესაძლებელი, რომ ბევრჯერ არ მომიწიოს თხოვნა. კლეთ მეგობრებო, ჩემ სამსახურსაც რომ ჩავგვდე ამ ჩემი 60-ის ფოტო და ვუთხარი რომ 60 დღეს შეგვიძლია უკვე კონტრაქტის დადება, თვითონაც ძალიან გაუხარდა და მომილოცა რომ გილოცაო, უბრალოდ აი როგორ გეწელებაო რა, რამდენი ხანიო დაგჭირდაო რა და ხო თქო, მაგრამ თავარია გამომივიდა თქო. ანუ ბედნიერი ვიყავი მეც და თვითონაც ძალიან კმაყოფილი იყო. რაც შეეხება ენის კურსებს ვიწყებ მეც. ანასტასიას ერთად უნდა ვიარო და გუშინ დამირეკეს. რომ დროს თუ შეგიძლია უკეო მოხვიდეო რომ დავიწყოთო რა და გუშინ ხარახან ქვესტურაში ვიყავი, მეთქი არ ვარ თქო. ქალაქში გასული ვარ თქო, აპუნტამენტო მაქვს თქო, მაშინ ორშაბათიდანო დაიწყებაო ყოველ დღეს 3 საათზეო. კი კარგი ჩემო. ორშაბათიდან მოკლედ ვიწყებ სწავლას მეც. ორი დღის წინ ვიყავით მისული მე და ანასტასია, რაც კითხვარები შეგვავსებინეს. ანასტასია ძალიან მოეწონა თავისი მასწავლებლები, ანუ ძალიან თბილები არიან. ძალიან კარგად მიუდგნენ ბავშვს, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ ლაპარაკობთ, ანუ რო უსვავდნენ კითხოს კი ხვდებოდა, ანუ რასაც ეკითხებოდნენ, მაგრამ ვერ პასუხობდა რა და ინგლისურის მასწავლებელი ეხმარებოდა უთარგმნიდა ინგლისურად, ანასტასია მე ინგლისურად პასუხობდა და
ძალიან კარგი კომუნიკაცია შედგა ამათ შორის და ანასტასია ძალიან კმაყოფილი იყო და უკვე მიყვარს ეგ ქალიო რა. თან ეუბნება ამ ინგლისურის მასწავლებლებს, ეხლა ძალიან კარგად კი არ ვიცი ინგლისურიო. რასაც გიყურებო ძალიან კარგად იციო, თვითონ ეს ქალიც კმაყოფილი იყო ანასტასიას ესეთი აქტიურობით რა. იმიტომ რომ მე არ მიხმარებდა რომ ანუ გადამითარგმნია რაღაც რა და ან მიენდო თვითონ ახლა იმ ქალს და ახლა კაი კომუნიკაცია შედგა მათ შორის. ხო და მე მათემატიკის მასწავლებელიც რო ავსებინებდა რაღაც კითხვარებს, რაღაცებს. მე ეს ინგლისურის მასწავლებელი უბნოდა, ასე ვფიქრობ მე, შენ ისეთი კარგი გოგო ხარო, რომ ეს მათემატიკაცო ძალიან შეგიყვარდებაო რა. რა ქვია, იმიტომ რომ ანასტასიას კითხეს რა საგნები გიყვარსო და ყველა ჰუმანიტარული ჩამოუთვალა გარდა მათემატიკისა და ვფიქრობ რომ მათემატიკაცო ძალიან შეგიყვარდებაო. მოტივი რო კითხეს, ანუ რატო გინდა აქ სწავლაო, ანუ რატომ გადაწყვიტეო აქ ჩვენთან შემოხვიდეთო და რო უთხრა რომ მე სწავლის გაგრძელება მინდაო. ძალიან მოეწონათ ეგ პასუხი. ანუ რისთვის გინდაო, ანუ სამუშაოსთვის გინდაო, უბრალოდ რო ენა ისწავლო, თუ ანუ რისთვისო რა და ანუ ანასტასიამ თქო რომ ჩემი მიზანიაო რომ ვისწავლეო, განვითარდეო, მე რომ უმაღლეს სასწავლებელში შევიდეო და ანუ მოკლედ ძალიან კარგად ჩამოუყალიბა. მოკლედ მეგობრებო, ძალიან კარგად მიდის ჩვენი საქმე. ძალიან კმაყოფილი ვარ. მეც და ბავშვებიც ძალიან რო ნერვიულობდნენ, ძალიან მშვიდად არიან ეხლა. და კმაყოფილები არიან. Hello. დაგემშვიდობებით, ანუ ამ ინფორმაციის მოწოდება მინდოდა თქვენთვის. მეგობრებო, ასევე დღეს ჩამოვიდა შეინდან ეს კომბინეზონი. ესეთი შურტიკით. თლიანი და თეთრ საროჭკაში გამოვიწერე, ესეც მოსაცმელად. ეხლა ჩავიცმევ და განახებთ ჩაცმული როგორია. მეგობრებო, ჩაცმული არის ესეთი, რომ შევიდა ხო ჩანული კარგად. ესეთია. ეს საროჭკაც ძალიან მომწონს. და ეს კომბინეზონიც ძალიან მომწონს. კიდევ ვიდა სეზონი, მაგრამ ცოტა ხანი კი მომიწევს კიდევ ჩაცმა. ესეთია. ვაუ. უკანა ფონი მაქვს მშვენიერი. უკანა მარცხენა ფონი. იმენა იმპროვო ხარკალა. მოკლედ დაგემშვიდობებით, დროებით, გაგოცეთ ბევრი.